ბრიუსელი საქართველოში დაფინანსების გაუმჭვირვალე გზებს ეძებს, ევროპულ სტრუქტურებში კი გამჭვირვალობას მოითხოვენ. ევროპარლამენტის წევრი აცხადებს, რომ უკვე არაერთმა კორუფციულმა სკანდალმა სხვადასხვა სტრუქტურაში აჩვენა, რა მიზნით იყენებდნენ ევრობიუროკრატები და იყენებენ მესამე სექტორს. დაფინანსება ინტერესების გასატარებლად, ანუკი ჩხიკვაძის სიუჟეტი. ევროკომისია სურს წარმოაჩინოს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით ქვეყანაში მოსახლეობის ინტერესებს იცავს. დემოკრატიის საფარქვეშ ევროკავშირიდან NGO-ების გავლით ქვეყანაში შემოსულ შავფულს რომ კეთილი მიზნები არ აქვს, ამაზე უკვე თავად ევროპულ გაერთიანებაში საუბრობენ. ევროპარლამენტარი ანდრაშ ლასლო განმარტავს, რომ ბრიუსელი ამ ფინანსებით კანდიდატ თუ წევრ სახელმწიფოებში საკუთარი პოლიტიკის გატარებას ცდილობს. ამ ფონზე კი კიდევ უფრო ნათელი ხდება, რატომ ეძებს ევრობიუროკრატია ახალ გზებს ქართული არასამთავრობოების დაფინანსებისთვის. მარტა კოსის სკანდალური აღიარების შემდეგ ლასლო იმ წარსულ გამოცდილებას იხსენებს, როცა მსგავსი თაღლითური სქემის უკან მათ შორის ევროკომისარი იდგა. არასამთავრობოები კანონის უზენაესობა, LGBT, მიგრაცია თუ სხვა საკითხი ყოველთვის გამოიყენება იმ პოლიტიკის გადასაფარად, რომლის გატარებაც სურს ევროკავშირის წევრ თუ კანდიდატ სახელმწიფოებში. ევროპარლამენტში პატრიოტების ჯგუფმა არაერთხელ მოითხოვა ფონდების გამჭვირვალობა. გამჭვირვალობის პრაქტიკა უნდა დაინერგოს. არ უნდა დაგვავიწყდეს თუ რამდენი კორუფციული სკანდალი ჰქონდა ევროპარლამენტში, ბრიუსელში და ეს ხდებოდა არასამთავრობოების ჩართულობით. ჩვენ გამოვიარეთ კატარგეითი, ფრანს ტიბერმანსის სკანდალი კლიმატის საკითხებზე. ნახეთ, რომ ყოფილი ევროკომისარი კანონის უზენაესობის საკითხებში თავად ათეთრებდა ფულს. ამ ყველაფერს წერტილი უნდა დაესვას. ვითხოვთ სრულ გამჭვირვალობას და აუცილებელია ხალხის მიერ დემოკრატიული წესით გაკეთებულ არჩევანს პატივი ვცეთ. ევროპარლამენტარის ამ განცხადების შემდეგ მარტივი მისახვედრია თუ რას მოხმარდება ის თანხა, რომლის გაორმაგებასაც ევროკავშირი გეგმავს. თუმცა მარტა კოსის აღიარება მხოლოდ ამ ინფორმაციის გასაჯაროებით არ შემოიფარგლება. ჩვენ ახლა ვეძებთ გზებს, თუ როგორ გადავცეთ მათ ფული ისე, რომ არ დავაზარალოთ ისინი. მაგალითად, გასულ კვირას მქონდა დიალოგი კანდიდატი ქვეყნების სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, სადაც საქართველოს წარმომადგენელიც იმყოფებოდა. ვინ ესწრებოდა ევროპაში შემდგა შეხვედრას და რა საკითხები განიხილეს, ამაზე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები არ საუბრობენ. კოსის დაცვა საკუთარ თავზე ოპოზიციამ აიღო, რომელმაც ევროკომისრის აღიარებას კიდევ უფრო მეტი სინათლე მოჰფინა და პირდაპირ თქვა, რომ ბრიუსელიდან წამოსული ფინანსები რუსთაველზე მიმდინარე პროცესების განვითარებას მოხმარდება. ჩემთვის გასაგებია, რატომ ზრდიან სამოქალაქო საზოგადოების მიმართ მხარდაჭერას, მათ შორის ფინანსურს. როდესაც ქვეყანაში პროტესტი ისჯება 1 წლით რუსთაველის გამზირზე გზის გადაკეტვა, ბუნებრივია, რომ ბევრად უფრო მეტი მხარდაჭერა ჭირდება. როცა იზრდება ფინანსები, იზრდება მოთხოვნაც. ეს ლოგიკური ჯაჭვი მართლ გუნდს იმის ქმის საფუძველს აძლევს, რომ ბრიუსელი გაზრდილი დაფინანსების შემდგომ ქართულ რადიკალებზე კიდევ უფრო ექსტრემისტულ და ხის დავალებებს გასცემს. ერთ მხრივ ეს არის აღიარება და მეორე მხრივ ეს არის მითითება არასამთავრობო ორგანიზაციებისადმი და მათზე დამოკიდებული კონკრეტული პირებისადმი, რომ ეს უფრო ექსტრემისტული მოძრაობები უფრო ხისტი უნდა იყოს, მათ მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქციები უფრო ხისტი უნდა იყოს, რათა დროულად მოხდეს მათი დაფინანსება. ვეძებთ დაფინანსების გზებს ნიშნავს იმას, რომ აპირებენ შავი ფულის შემოტანას. ან მიანიშნებენ იმაზე, რომ ეს ფული არ შემოვა, თუ კი არ იქნება სახელმწიფოს მიმართ ლაშქრობა უფრო ხისტი და დამაზიანებელი და სისხლისმღვრელი. ევროკომისრის ამ აღიარების შემდეგ ლოგიკურად ჩანს ის ისტერია, რომელიც ქვეყნის გარეთ ევრობიუროკრატებს შიგნით კი მათი დავალებების უპირობოდ შემსრულებლებს გამჭვირვალობის კანონის მიღებისას ჰქონდათ.